დახარჯული 100 000 ლარზე მეტი და უწყობით შეწუხებული მოსახლეობა ფერიაში. წყლის სისტემის მესაწყობად აქ სამუშაოები 2 წლის წინ განხორციელდა, თუმცა შედეგი სოფლის ცხოვრებლებმა ამდრომდე ვერ მიიღეს. როდის შეძლებს ფერიის მოსახლეობა უწყვეტი წყალმომარაგების სარგებლობას, თამარ კიკნაძე მოგვეყვება. 2 წლის წინ ჩატარებული სამუშაოები და ისევ უწყლოდ დარჩენილი მოსახლეობა ფერიაში. წყლის სისტემა 2015 წელს მოეწყო, თუმცა როგორც ადგილობრივები ყვებიან, წყალი მხოლოდ რამდენიმე დღით წამოვიდა, ვიდრე ტესტირების რეჟიმი იყო. ეს კი მაშინ, როდესაც ხელვაჩაურის გამგეობიდან პროექტზე 146 000 ლარი დაიხარჯა. ზაფხულობით არის, უწყლობით ვიხრჩობით. ფული დავდევით, ყველა შევკრიბეთ ერთდროულად გაგვიხარდა, მაგრამ არ არის წყალი და რა უნდა გავაკეთოთ, მითხარი. ყველას ავატყოფები გვყავს სახლში, ბავშვები გვყავს, რა ვიცი მე, მშობლები გვყავს და უწყლოდ ბედროებით და კალისტრებით ვეზიდებით იქეთ აქეთიდა რომ წყალი რიცხვის სახლში. როდი დამონტაჟეს ეს ტრუბები და გაკეთდა და გამოუშვეს, წყალი გამოვიდა ეგრევე ჟანგიანი წყალი, ჭუჭყიანი წყალი და ამიტომ გათიშეს. რომ ხალხი დაიწამლებოდა, ეს წყალი არ შეიძლება რომ მოვიდა, ორი წელი აღარ ჩაურთვენ და არანაირი რეაგირება არ აქვს. ადგილობრივები იმასაც ამბობენ, რომ მუნიციპალიტეტის მიერ დაფინანსებულ პროექტში ფინანსური მონაწილეობა თავადაც მიიღეს. მიწის ნაკვეთი, სადაც 80 ტონიანი წყლის ავზი აშენდა, 8000 ლარად შეიძინეს, თუმცა ლაზარე 2000-ის მიერ შესრულებული სამუშაო ხელვაჩაურის წყალმა არ ჩაიბარა. უთავოდ დაიწყო კეთება იმის გამო, რომ არ იყო ჯერ ბასეინი, არ იყო მიწის ნაკვეთი, არ იყო არაფერი და ტრუბების გაკეთება მიმდინარეობდა. ტრუბები გაკეთდა, წყალი არ არის, არის ის მდგომარეობა, რომ ესე იგი მიწის შესყიდვა მოგვიხდა სოფლის ხალხს, რომელმაც ავხეკეთ 7-8000 ლარამდე მიწის ნაკვეთი ვიყიდებით და ბასეინი შედაიდგა. წყალთა სამმართველომ რომ გაკეთდა, არ ჩაიბარა ეს გაკეთებული მთლიანი ეს რას ტრუბებია და წყლები ამოყვანილი იმის გამო, რომ წყალი იყო გაკეთებული რკინის ტრუბებით და რკინის ტრუბებით ვერ მივაწოთებო. აღვნიშნეს, რომ ეს არის კერძო პირის ნაკვეთიო და ეს პროექტში არ იყო ეს თანხა შეტანილიო. ამისთვისო საჭიროა ხელახალი გადასინჯვა პროექტისო, თავიდან ტენდერი და ამას მდიაქვს ძალიან დიდი დრო. და თუ გეჩქარებათო, სასწრაფო თანხა შეაგროვებეთო და გაკეთდება წყალიო. ამას შეგეძინათ არც არაკეთებდნენ, ანუ პირობა რომ. არაო, არ იყო გათვალისწინებული ეს ხარჯებიო იმაში პროექტიო. ადგილობრივების პრობლემებს დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები გაიცნენ და გამგეობას დროული რეაგირებისკენ მოუწოდეს. ხელოჩაურის ბიუჯეტიდან 146 000 ლარი დაიხარჯა, ადგილობრივმა მოსახლეობამ 8000 ლარი შეაგროვეს, დაიხარჯა ეს თანხები, თუმცა წყალი მაინც არ მიეწოდება მოსახლეობას. ეს პრობლემა არის ხელოჩაურის გამგეობის პასუხისმგებლობა ეკისრება. გამგებელს და მორალური უფლება არ აქვს ამ ადამიანს, რომ ისევ მართოს მუნიციპალიტეტი და იყოს კაბინეტში იჯდეს ეს ადამიანი, რადგანაც მოსახლეობა უწყლოდ არის 2 წლის განმავლობაში. მიუხედავად იმისა, ობიექტი არ ჩაუბარებია ხელვაჩაურის გამგეობაში, გადაწყვეტეს, რომ ჩვენს კითხვებზე ხელვაჩაურის წყალს უნდა ეპასუხა. ორგანიზაციის დირექტორი აცხადებს, რომ სამშოების მწარმოებელ კომპანიას უკვე დაუკავშირდნენ და წყალი მოსახლეობას ერთ კვირაში ექნება. ჯემალ შავლიძე ამბობს, რომ მოსახლეობა წყლით რამდენიმე თვის განმავლობაში ისარგებლა, თუმცა თავის ნათქვამთან წინააღმდეგობაში თავადვე მოვიდა. ადასტურებს, რომ პროექტი 2015 წელს განხორციელდა, თუმცა პრობლემა ადგილობრივებს მხოლოდ ახალი წლიდან შეექმნათ. რაცო ჩაითო, რამოდენიმე თვე ნამუშევარია წლის ბოლომდე გასთან. მე აღარ მოშ. გასულ წლის კონტექსტში სიტყვით რომ დასრულდა 5-6 თვე, მე დავარდა ელექტროენერგია როგორც ხანს. იქ დამცავი ისეთი არ იყო ალბათ დაწვა რა ენისა და გააფუჭა. ანუ ეს პროექტი განხორციელდა 2015 წელს და ანუ ამ დრომდე ვერ მოხდა შეკეთება იმ და აღმოფხვრა ამ დაზიანების. ის რაც რომ ადრე გქონდათ არღებულობდით იმ დროისათვის გაიწელა, მაგრამ შენებლობმა თვითონ გაგვიწელა, რომ ვერ აკეთებდნენ. მაღალი ძაბი 17 კილოვატ, 18 კილოვატ ნახევრიანი მოტორები, საკაჩი მოტორები და დაისვა ელექტროენერგია არ იყო იქ. თუმცა სადაც რომ 18 კილოვატიანი ისა აღების დროს იმ მოტორს უჭერს და იყო ცოტა დაბალი ძაბი, სანამ ის შეიცვალა, ამიტომ გავიდა ის დრო და გაიწელა ამით. მოტორია დაწვილი ამ შემთხვევაში შენებლებს უსაუბრეთ. კონდა დღეს ჩვენ საუბარი და ერთი კვირის განმავლობაში დაასრულებენ თლიანად ჩარტებს. ახლა ჩამოდის თბილისიდან ეს პიროვნება, ვინც რომ მუშაობდა. როგორც ხელვაჩაურის წყლის დირექტორისგან გავიგეთ, ლაზარე 2000 ხარვეზებისთვის გამგეობას ერთხელ დაუჯარიმებია, კიდევაც პროექტს საგარანტიო ვადა 2017 წლის ნოემბერში ეწურება.